Ძალიან ბევრი ადამიანია აქ მისი ფესტივალის მეწამიყვანების, ფესტივალის წამყვანის ყოფილი. ეს შესაძლებაც რეპორტაჟი მომიმზადებია. ამიტომ სათითაოდ მინდა ყველა ქორეოგრაფს, პედაგოგს, ჩემ მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ზრდით ღირსეულ ქართველებს, ზრდით ვაჟკაცებს და ქალბატონებს, რომ ზრდით პატარა ბიჭებს, მომავალ კაცებად და ქალბატონებს, მომავალ ღირსეულ ქალებად. ამისთვის სათითაოდ მადლობა თითოეულ ქორეოგრაფს. ეხლა რა შეიძლება დღევანდელ კონკრეტულ დღევანდელ გონიზებას, ხო? გონი მწყდება, რომ უფრო მეტნი არ ვართ. შეიძლება ორ მაგად, სამ მაგად და ხუთ მაგად, მაგრამ ეს დასაწყისი იყოს. პრობლემა, რომელიც თქვენ გაქვთ და მეც მაგ და ჩვენ გვაქვს, არის ერთი. რეგულაციები დაწესებულია, მაგრამ არა ასე კონკრეტულად ჩვენთვის. ძალიან ბევრ მაგას თქვენგანს, ხო? სკოლებში აქვს ნაკირაობი დარბაზები, ძალიან დეტალური პრობლემები აქვს. აქ ბავშვების მოსვლის, წასვლის პრობლემები. კიდევ უამრავი ტექნიკური პრობლემა. მე ხა ვერც ბიძინ ივანიშვილს მოვთხოვ ამას, ვერც გრიშა კაკაჩიას და ვერც ვერავის ვერ მოვთხოვ. ჩვენი პრობლემების გადამწყვეტი ვართ ჩვენ და როგორ. ეს არის მთავარი. როგორ უნდა გადაწყვეტოთ ჩვენ პრობლემა? თქვენ უყურებთ ტელევიზორს, უყურებთ გადაცემებს, რა ხდება სხვა ქვეყანაში. ჩვენ ვიცით, რომ ეს არსებობს. კი, ვიცავთ ყველა რეგულაციას. ვაკეთებთ ყველაფერს, მაგრამ ერთი, რაც ყველაზე მეტად დავინახე, არის დიდი მინუსი. არ ვიცი, ვიღაცა ესეთი უჩინარი ადამიანი ძალიან ცდილობს, ყველაზე დიდი ღირსება ერთადერთი მოვითხოვდი, რაჭით შემოგვჭა ქართულ კულტურაში, აი ასე ძალიან მარტივად დამარხოს და გადათელოს. ერთადერთი ღირსება არის ქართული კულტურა, რომელიც ამ ქვეყანას დარჩა. სხვას მე ვერ ვხედავ, ვერც ტურიზმში და ვერც ვერაფერში. ყველაზე ცუდი კიდე ის არის, რომ ქვეყანა არ უნდა იყოს ჩამოკიდებული ერთ კონკრეტულ რაღაცაზე, როგორც მაგალითად ტურიზმზე იყო ჩამოკიდებული. ჩვენ ერთმანეთზე ვართ ყველანი დამოკიდებული. იგივე ის ადამიანები, რომლებიც გუშინ და გუშინწილ აქ ატარებდნენ თავის აქციას, ხო? კაფებარები, რესტორნები, მომღერლები, სოლისტები, ის ადამიანებიც ზუსტად კარგი გაგებით კულტურის კლასტერში არიან. ჩვენა გიჟები კი არ ვართ და ერთმანეთი დააბალადოთ და რაც ვირუსები ავკიდოთ. ყველაფერი გვესმის, სამყარო შეიცვალა, მაგრამ ეს ხალხი მოითხოვს ყველაზე მინიმუმს, ჯანმრთელობის და სიცოცხლის უფლებას. და კიდევ მეორე, მითხარით, რომელს არ გირეკავთ მშობელი და რომელი მშობელი არ გეკითხებათ, როდის დავიწყებთ მუშაობას, როდის დავიწყებთ რეპეტიციას. ასეთი მშობელი ხო არ არსებობს? ამიტომ მე ჩემი თხოვნა იქნება, იმიტომ რომ შემდეგი და შემდეგი აქცია იყოს უფრო მასობრივი, უფრო მასშტაბური, დადექით აქ თქვენს მშობლებთან ერთად. დაახლოებით 100 ქორეოგრაფული ანსამბლის წარმომადგენლებს ხედავ ეხლა აქ. წარმოიდგინეთ, 100 გამრავლებთ კიდე ორზე, მივუმატეთ იქ ბავშვები. ანუ ის მასა, რასაც თქვენ მოითხოვთ, უნდა იყოს დასანახი, ჩემი აზრით. რა ხმა მივაწვინოთ, თორე აგერ სოლიდარობა ქართველ დედებს, რომელიც ჩვენგან მარცხნივ არიან, მათ თავიანთი მოთხოვნა აქვს. ჩვენ-ჩვენი მოთხოვნა გვაქვს. მადლობთ. ყველას ჩვენ-ჩვენი მოთხოვნა გვაქვს. არავინ არ გამოდის აქ ავიღოთ ისინი, რა ქვია, ხანჯლები დავამხოთ, არა. ამ ადგილს ძალიან ბევრი მსგავსი სისულელე მოუსმენია. მაგრამ ჩვენ ყველაზე ღირსეული და ერთადერთი, მე რომ მკითხო, დარჩენილი ღირსების მქონე კულტურის მოღვაწენი ადამიანები, რომლებიც ზდიან თაობას, თაობას, რომელმაც უნდა იცოდეს რა არის თავის ქვეყნის ფასი, ისინი დარჩით აქ, ისინი დარჩით. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება გადენ ფურცელზე ჩამოწერილი მოთხოვნებისა, რომელიც არსებობს, ეგრეთ წოდებული რეგულაციები. კონდეს ჩვენ იმის იმედი, რომ ყველანი ერთად ვიქნებით,
მშობლები, ბავშვები, მუსიკოსები, ასე ცალცალა არ გამოდის არაფერი. Aralın gadatriyalı bas arapirim. Çoğun kanon morçili mokalak ediyor. Çoğun vizikon uzatır pe doktor mersmiyor. Da hissat gönlüma şeme uxazat. Aralın ar gönlük itxe ba hissem uxazat da hissara. Hissat koyun sindisi mobçol tutlebas hissem uxazat. Es arar is politik kuru mitingi. Çemi yazın. Da art sina da art sini sina. Aralın ar boyut xos. Beram da zat maxos. Gada deki iso mişaki arab. Mitzari. Ya mişalopan. Ho. Endenat ho. Ami ამიტომ მაგ პირობითაც ამოცხრე ხა ერთ ხშირად იძახდნენ მაგას და ჩამჩა როგორ ჟურნალისტავში. Ანუ ერთადერთი პრობლემა დაფიქსირებულია, ყველამ ვიცით რა ხდება, ყველა სიმწრით გვეღინება ჩვენ თავზე, მაგრამ ფაქტი ერთია, ეს არ უნდა იყოს ერთჯერადი. Და დაემსგავსებით მერე არ ვიცი საფეთს რომელსაც მოგვიშვიან და გაგაბარდება და ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება იყოს პერმანენტული, რა თქმა უნდა, აგერ ხო ხედავთ ჩემი კოლეგები ძალიან კარგად დაფიქსირებენ. 80% პირმა დევიდიკაციათ, ვიცავთ რეგულაციებს, მის ბჯერა, ვის არ ბჯერა, ეს სხვა თემაა კიდე, ხო? პასუხი გვინდა ერთი. როგორ შეიძლება იმუშაოს იმ ხალხმა, ვის ზდის მომავალ თაობას და ვისი ვალდებულებაც არის ამ ქვეყანას კაცი გაუზარდოს კაცად და ქალი გაუზარდოს ქალად. ეს არ თქვენ. ადამიანებს. ხო, ერთი, წეთილი. Magloba ძალიან დიდი ბოჭი გამიგდის.